ჩემს უკან არის ანა ფრანკის სახლი, სადაც მან თავის ცხოვრების უკანასკნელი წლები გაატარა, სანამ გადაასახლებდნენ საკონცენტრაციო ბანაკში, სადაც ის თავის დასთან ერთად გარდაიცვლება. მისი ოჯახიდან მხოლოდ მამა გადარჩება და როდესაც იგი ამსტერდამში დაბრუნდება, იპოვის დღიურს, რომელიც თავად დაჩუქა თავის შვილს და იმ ჩანაწერებს, რომელიც შემდგომ წიგნად გამოსცა და ითარგმნა მსოფლიოს არაერთ ენაზე. და იგი დღემდე არის ერთ-ერთი ბესტსელერი და ძალზედ საინტერესო წიგნი. ასე რომ ჩემსავით რომ არ დაგემართოთ, გაითვალისწინეთ, წინასწარ შეიძინეთ ბილეთები ონლაინ რამოდენიმე თვით ადრე, რადგან ახლა ფიზიკურად 2 დღის წინათ ვცადე და ვერ მოვასწარე და გირჩევთ რომ მოინახულოთ. ადგილზე სამწუხაროდ არ იყიდება, მივედი დაცვას თხოვე შეშვება რომ ვიყიდი ადგილზე, მაგრამ ითქვეს რომ არაო. ასე რომ გაითვალისწინეთ და მოდით აქ. ესეთი რიგი დგას მუზეუმში შესასვლელად, ანა ფრანკის მუზეუმში. ანა ფრანკის მუზეუმი, სადაც ბილეთები არ შემხდა. კი არა და სოლდაუთი იყო, ასე რომ უცადეთ არის ეს სახლი და წინასწარ დაგეგმით აუცილებლად